ჩემო მეგობრებო, წონის კორექციის დროს, კლების დროსაც და მატების დროსაც და არა მარტო წონის კორექციის დროს, სიჯანსაღის გამოც ყველაზე აუცილებელი და კარგი და საჭირო არის დილის პირველი დაბალანსებული საკვები, რომ ორგანიზმმა მიიღოს ყველა ის ვიტამინი და მინერალი, რაც მთელი დღის განმავლობაში ორგანიზმს ჯანსაღად და სწორად ფუნქციონირებისათვის სჭირდება და უნდა იყოს ძალიან დაბალკალორიული, რომ ზედმეტი კალორიები ორგანიზმმა არ შეინახოს, არ შეაგროვოს და არ მოუთანთლოვდეთ. და აი ეს არის ყველაზე ჯანსაღი, კარგი და საჭირო დილის კვება დაბალანსებული. აქეთ მეორე არ არის სასურველი, რადგან არის ამდაგვარი კვება, ძირითადად ადამიანების 99% ვიკვებებით არაჯანსაღად, დილის პირველი კვება მით უმეტეს ვიღებთ ვიტამინები და მინერალების ნაკლებობას და სამაგიეროდ ძალიან ცხიმიან და კალორიულ პროდუქტს მივირთმევთ პირველ კვებაზე, რაც მთელი დღე ქმნის პრობლემას. ამიტომ, ჩემო კარგებო, განსაკუთრებულად წონის კორექცია გვჭირდება, ყველანაირად ვეცადოთ პირველი კვება, დილის პირველი კვება იყოს დაბალანსებული ამდაგვარად და აუცილებლად ერთი ყლუპი თუნდაც წყალი დილით უზმოზე მივირთვათ. სიცოცხლით სავსე სიცოცხლეს და ტანწირ წნიდობას გისურვებთ, ჩემო კარგებო. წონის კორექციის კონსულტანტი ჯაბა თქვენს სამსახურში.